8-9 მარტს თბილისის სპორტსაზოგადოება მართვეს სპორტკომპლექსში ჩატარდა ევრაზიის თასის პირველობა კუნფუს ანდაში. შეჯიბრება უკვე მეექვსე წელია ევროპის კუნფუს ფედერაციის პატრონაჟით იმართება და მისი ორგანიზატორი საქართველოს კუნფუს ეროვნული ფედერაცია. პირველობაში მონაწილეობა 6 ქვეყანამ მიიღო: საქართველომ, სომხეთმა, აზერბაიჯანმა, ერაყმა, ირანმა და რუსეთმა. 41 წონით კატეგორიაში 200-მდე სპორტსმენმა იასპარეზა, მათ შორის იყვნენ ვაჟებიცა და გოგონებიც. საქართველოდან შეჯიბრებაში ჩართული იყო ყველა საბრძოლო სახეობის წარმომადგენელი, მთლიანობაში 28 სპორტული კლუბი, ასევე 7 გუნდი სხვა ქვეყნებიდან. ყიბულის მუნიციპალიტეტიდან პირველობაზე 2 ჯგუფი წარსდგა: ზანდისტების საბრძოლო კლუბი „რატი“ და საწირის ზანდისტთა სკოლა. ბიჭებმა არაჩვეულებრივად იასპარეზეს და 4 ოქროს, 7 ვერცხლისა და 5 ბრინჯაოს მედალი მოიპოვეს. ყველა ტურნირზე ჩვენი კლუბი იღებს მონაწილეობას. ამჟამად მონაწილეობდა 6 ქვეყანა და ყოველ შეჯიბრზე გეოგრაფია ამ ტურნირის იზრდება. უფრო მეტი ქვეყნები იღებს მონაწილეობას და მონაწილეებს 210 მონაწილე იყო ამ ტურნირზე, როგორც ვაჟები, ისე გოგონები. ჩვენი კლუბი იყო წარმოდგენილი 20 სპორტსმენით. კლუბ რატი სპორტსმენებთან ერთად მონაწილეობდა ჩვენი მუნიციპალიტეტიდან საწირის სკოლა და რამოდენიმე სპორტსმენით და აი ამ 20 სპორტსმენით ძალიან კმაყოფილი ვართ, რომ 4 ჩემპიონი ჩამოვიყვანე და დანარჩენი პრიზიორები ჩამოვიდნენ და რაც იმედია, რომ მომავალში უახლოეს ტურნირში, სადაც ჩვენ მივიღეთ მონაწილეობას, კიდევ უფრო კარგ შედეგებს ვაჩვენებთ. მერვე თუ იმყოფებოდი მე პირადად შეჯიბრებაზე და ამ შეჯიბრებაზე ჩემი თავის კმაყოფილია. უკეთესი შედეგი ჩემს დამატო, მაგრამ მაინც კმაყოფილია ჩემი თავი. რამდენი ბრძოლა მოგიწია? მომიწია 3 ბრძოლა. და 3 გამოჩი გავედი პირველ ადგილს. გამარჯვებულები შეჯიბრების ორგანიზატორებისაგან მედლებით, დიპლომებითა და სიგელებით დაჯილდოვდნენ. აღსანიშნავია, რომ ევრაზიის პირველობაზე გუნდური პირველი ადგილი საქართველომ დაიკავა. მეორე და მესამე ადგილებზე კი სომხეთი და აზერბაიჯანი გავიდნენ.